მოგესალმებით, დღეს თვითსწორებად იატაკზე გესაუბრებით. იატაკის დაგებამდე ეს იქნება ლამინატი თუ პარკეტი, აუცილებელია იატაკი იყოს სწორი და ამავე დროს მყარი. თვითსწორებადი იატაკი კი არის საშუალება დეფექტური იატაკი ან თუნდაც დაბზარული შევცვალოთ იდეალური საფარით შემდგომი სამუშაოებისთვის. გვხდება ორი სახეობის თვითსწორებადი იატაკი. პირველ შემთხვევაში ეს არის ცემენტის სახით, რომელიც წყალთან შერევის შემთხვევაში ვიღებთ მასას, რომლის გასწორების შემთხვევაშიც საბოლოო ჯამში ვიღებთ თვითსწორებად იატაკს 5 მილიმეტრიდან დაწყებული 4 სანტიმეტრამდე, ან იმ სიმაღლის, რაც უშუალოდ შენობა ნაგებობაში გვჭირდება. ყველაზე მთავარი უპირატესობა კი თვითსწორებადი იატაკის ის არის, რომ ის ძალიან მალე შრება, რომ დავიწყოთ შემდგომი საქმიანობები. მეორე სახეობა კი პოლიმერიული თვითსწორებადი იატაკია, რომელიც გამოყენების შემთხვევაში არ გულისხმობს შემდეგ სამუშაოებს, არ ჭირდება ვინილის, ლამინატის თუ პარკეტის გადაკვრა, ვინაიდან მყარი იატაკია და უძლებს ნებისმიერ ზემოქმედებას. ნებისმიერი საკითხი, რაც კი ეხება სამშენებლო მასალებს, ელივაჰაბის გუნდი დაგეხმარებათ სწორად შეარჩიოთ თქვენთვის სასურველი სამშენებლო მასალა, თუ კი აკრებთ 2 60 20 60, ამ შემთხვევაში ჩვენი წარმომადგენელი დეტალურად დაგიხსნით თვითსწორებადი იატაკის შესახებ ინფორმაციას, მოგაწვდით ფასებს და თქვენი სურვილის შემთხვევაში თქვენთვის სასურველ სამშენებლო მასალას მოგიტანთ თქვენთვის სასურველ ადგილას.